მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. რა შედეგებით დასრულდა საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომა. COVID-19 პანდემიაზე რეაგირებისათვის მსოფლიო ბანკი საქართველოსათვის $80 მილიონ გამოყოფს. უწყებათა შორისმა საბჭომ მორიგის ხდომა გამართა ვიდეო კონფერენციის ფორმატში განიხილეს შეზღუდვების მოხსნის საკითხი, ასევე ის თუ როგორ მიმდინარეობს ეკონომიკური საქმიანობა. ეკონომიკის და ჯანდაცვის მინისტრმა საბჭოს წევრებს მიაწოდეს ინფორმაცია საწარმოებში COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების და უსაფრთხოების წესების დაცვის შემოწმების პროცესზე. უწყებების ინფორმაციით საწარმოების ინსპექტირება გრძელდება, ათობით ობიექტი, რომელმაც წესები დააკმაყოფილა ფუნქციონირებას განაგრძობს. საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე ასევე განიხილეს სასურსათო და სამედიცინო საშუალებების მარაგების კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა, როგორც დღეს ითქვა, ამ მხრივ პრობლემა ქვეყანაში არ არის. ახსენეს დღეს დილით ჩინეთიდან გამოგზავნილი ტვირთიც. COVID-19 პანდემიაზე რეაგირებისათვის მსოფლიო ბანკი საქართველოს დასახმარებლად $80 მილიონ გამოყოფს. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად პარალელურად მსოფლიო ბანკი თანამშრომლობს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან, თანადაფინანსების ხელშეკრულებით დამატებით $100 მილიონი მოსაზიდად. პროექტის ავტორები იმედოვნებენ, რომ ეს თანხა სარგებელს მოუტანს მოსახლეობის ფართო სპექტრს, კერძოდ კი ინფიცირებულ და რისკის ქვეშ მყოფი მოქალაქეებს, როგორებიც არიან მოხუცები, ქრონიკული დაავადებების მქონე პირები, ასევე საგანგებო სიტუაციებზე მომუშავეები და სამედიცინო პერსონალი. ჯანდაცვის მიმართულებით COVID-19-ზე რეაგირების საგანგებო ღონისძიებები მოიცავს დაავადების შემთხვევების გამოვლენას და დადასტურებას, ტესტირების ზრდას, ისევე როგორც შემთხვევების სამართავად ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებას. ამასთან ერთად პროექტი გარკვეულ ფინანსურ დახმარებას გაუწევს ღარიბ და იმ პირებს, რომელთაც პანდემიის გამო სამუშაო დაკარგეს. უპირველეს ყოვლისა მსურს გულწრფელი პატივისცემა გამოვხადო ყველა ექიმის და ჯანდაცვის მუშაკის მიმართ, რომლებიც მოწინავე ხაზზე იმყოფებიან და განსაკუთრებულ და გმირულ საქმეს აკეთებენ. და ასევე გამოვხატავ ჩემს პატივისცემას ქართული ხალხის მიმართ, ვინც არნახული დისციპლინა და სიმტკიცე აჩვენა პანდემიის ამ მეტად რთულ პერიოდში. აღნიშნულის გათვალისწინებით ჩვენ სიამაყით გსურს განვაცხადოთ ჩვენს პარტნიორთან აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან ერთად $180 მილიონი მოცულობის დაფინანსების პაკეტის გამოყოფის შესახებ ჯანდაცვის სექტორის და სოციალური დაცვის ღონისძიებებისთვის. კერძოდ, ჩვენ ვაპირებთ ვირუსთან საბრძოლველად სამედიცინო ტექნიკის ჯანდაცვის მუშაკებისთვის, პირადი დაცვის აღჭურვილობის, სუნთქვის აპარატების, ფილტვის, სავენტილაციო მოწყობილობების, ჟანგბადის დანადგარების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტესტირების კომპლექტების დაფინანსების მხარდაჭერას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გეგმავთ ღონისძიებების მთელი რიგის ხელშეწყობას, მიზნობრივი სოციალური დახმარების და ფულადი ტრანსფერების საშუალებით მოწყვლადი პირების მხარდასაჭერად, რომელთაც სამუშაო დაკარგეს. ახლა ეს ყოველივე ფართო პროგრამის ნაწილია, სადაც ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობაზე, ჯანდაცვის და სოციალური დაცვის მექანიზმებით, მეორეა საქართველოს მთავრობა, რომელსაც ხელშევუწყობთ ბიუჯეტის მხარდაჭერის ღონისძიებებით და ბოლოს მესამეა კერძო სექტორი, მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების დახმარების თვალსაზრისით, რომლებიც განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ვირუსის გამო ისეთ სფეროებში, როგორიცაა ტურიზმი, სოფლის მეურნეობა და ვაჭრობა. და ბოლოს მსურს კიდევ ერთხელ გამოვხატო ყველა საჯარო და კერძო სუბიექტთან და საერთაშორისო თანამეგობრობასთან თანამშრომლობის გაგრძელების სურვილი. მტკიცედ მჯერა, რომ თუ ვირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად გავერთიანდებით, ამ კრიზისიდან გაცილებით ძლიერები გამოვალთ. აღსანიშნავია, რომ მსოფლიო ბანკი ამ დახმარებასთან ერთად ასევე დამატებით ჯამში $200 მილიონი მოცულობით ეხმარება ქვეყანას COVID-19-თან დაკავშირებული სამედიცინო და სოციალური საჭიროებების დაფინანსების ნაწილში და ასევე მნიშვნელოვანია მსოფლიო ბანკის დაფინანსება ინფრასტრუქტურული და ციფრული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების პროცესში, რაც ჯამში დახმარების სახით $300 მილიონ შეადგენს. გამოჩნდა, რომ ციფრული ინფრასტრუქტურის მზაობა და განვითარება არის სტრატეგიული მნიშვნელობის მიმართულება და ამ პროცესში მსოფლიო ბანკი ქვეყნის ინფრასტრუქტურის განვითარების ნაწილში აქტიურად არის ჩართული. COVID-19 ინფიცირების მეორე შემთხვევა დადასტურდა ახალციხეში. დიაგნოზით ხელების ცენტრის ერთ-ერთ პაციენტს დაუდგინდა, ინფიცირებული გორის ჰოსპიტალში გადაიყვანეს. პაციენტი რეგიონის მცხოვრები არ არის, ის ხელების ცენტრში ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომებით საკარანტინო ზონიდან შეიყვანეს. აღსანიშნავია, რომ ახალციხიდან გუშინ 35 პაციენტის ბიოლოგიური მასალები გაგზავნეს ლუგარის ლაბორატორიაში, მათგან 22 სამედიცინო პერსონალი იყო. ანა შეპკინა გაგაცნობთ მეტ ინფორმაციას, ანა როგორია ბოლო მონაცემები სამცხე ჯავახეთიდან და საინტერესოა რა ვიცით ახალ შემთხვევაზე.
ახალციხის ცხელების ცენტრიდან სულ 29 ნიმუში იყო გაგზავნილი, აქედან როგორც უკვე თამთა შენ აღნიშნე 22 იყო მედპერსონალის, მათ ჩაუტარდათ გეგმიური სავალდებულო ტესტირება, რომელიც პერიოდულად ტარდება ცხელების ცენტრებში და ყველა სამედიცინო დაწესებულებაში და დღეს მიღებული პასუხების თანახმად COVID-19 არც ერთ მათგანს არ დაუდასტურდა, რაც შეეხება დანარჩენ 17 ნიმუშს, აქედან კორონავირუსი დაუდასტურდა ერთ პირს, ეს არის 30 წლამდე მამაკაცი, ის არ არის რეგიონის მაცხოვრებელი, არის შიდა ქართლის მკვიდრი, ის გუშინ გადმოიყვანეს ცხელების ცენტრში ერთ-ერთი საკარანტინო სივრციდან, მას არ ჰქონდა არანაირი სიმპტომატიკა, თუმცა ჰქონდა შეხება ერთ-ერთ პირთან, რომელსაც ჰქონდა მაღალი ტემპერატურა და მიუხედავად იმისა, რომ არ ჰქონდა კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, მისი პასუხი აღმოჩნდა დადებითი, ის ამ დროისთვის არის უკვე გადაყვანილი გორში, სამხედრო ჰოსპიტალში და როგორც ვიცით, მას ჰქონდა რუსეთსა და იტალიაში მოგზაურობის ისტორია და ის საქართველოში ჩამოსვლისთანავე იქნა გადაყვანილი საკარანტინო სივრცეში, შესაბამისად მას არ ჰქონდა შემხებლობა სხვა პირებთან, ასე რომ სამი დადასტურებული შემთხვევა არის ამ დროისათვის სამცხე-ჯავახეთში, აქედან მხოლოდ ერთი არის ადგილობრივი მაცხოვრებელი და შეიძლება ითქვას, რომ COVID ინფიცირებულთა რიცხვი სამცხე-ჯავახეთში ბოლო პერიოდში არ გაზრდილა და ეპიდვითარება კონტროლს სრულად ექვემდებარება. ბოლო 24 საათის განმავლობაში ჩვენ გავაგზავნეთ 39 ნიმუში, ლაბორატორიული ნიმუში, აქედან 22 იყო სამედიცინო პერსონალის, რომელიც უშუალო შემხებლობაშია პაციენტთან. აქაც ყველა უარყოფითი პასუხი მივიღეთ. დღესდილით მივიღეთ 17 პაციენტის ლაბორატორიული ნიმუშის პასუხი, მხოლოდ ერთი იყო დადებითი, დანარჩენი უარყოფითი. რეგიონში COVID ინფიცირების მხოლოდ ერთი შემთხვევა გვიფიქსირდება და დაახლოებით 10 დღის წინ ახალგაზრდა მამაკაც დაუდასტურდა COVID-19, ისაც ჩამოსული იყო დედაქალაქიდან მშობლების მოსანახულებლად, მის მიერ არ მომხდარა ვირუსის გავრცელება. ამის შემდეგ ჩვენ ათეულობით ტესტი გავაგზავნეთ ლუგარის ლაბორატორიაში და ჯერჯერობით ჩვენი რეგიონის მაცხოვრებელს არ დაუდასტურდა არავის. თუმცა გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა კარანტინიდან გადაყვანილი ადამიანებისა, ვისაც დაუდასტურდა COVID-19, ასეთი იყო მაგალითად ახალციხის საკარანტინო სივრციდან გუშინ გადაყვანილი ერთი პაციენტი, რომელიც არ არის ჩვენი რეგიონის მკვიდრი და მას აქვს მოგზაურობის ისტორია. სულ სამცხე-ჯავახეთში არის მოწყობილი 7 საკარანტინო სივრცე და ამ დროისათვის იქ მოთავსებული არის 309 პირი. საგანგებო მდგომარეობის გამკაცრებული რეჟიმის დაწესებისთანავე აქ ასევე ამოქმედდა საკონტროლო გამშვები პუნქტებიც და მოქალაქეთა გადაადგილებას და რეკომენდაციების დაცვას მკაცრად აკონტროლებენ სამართალდამცველები თავდაცვის ძალებთან ერთად. მიმდინარეობს მანქანების სადეზინფექციო ხსნარებით დამუშავება და ასევე სავალდებულო პირველადი თერმოსკრინინგი. მადლობა ანა შეპკინა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში დღეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ინფიცირებულთა რაოდენობა ორჯერ ნაკლებია გამოჯანმრთელებულებთან შედარებით. ბოლო 24 საათში COVID-19-ის 6 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯანმრთელებულია 12. დღეს კიდევ 9 პაციენტის გაწერას ელოდება საუნივერსიტეტო კლინიკა. ლევან რატიანის განცხადებით ამ დროისათვის მათთან ახალი კორონავირუსით ინფიცირებული 91 პაციენტი მკურნალობს და უარყოფითი კლინიკა არც ერთს აღენიშნება. 47 COVID ინფიცირებულს მკურნალობენ რესპუბლიკურ საავადმყოფოში, სადაც დღეს ტესტირება კორონავირუსზე მედიის წარმომადგენლებსაც ჩაუტარეს. ამჟამად 67 პაციენტია, აქედან 47-ს აქვს დადასტურებული COVID ინფექცია. პაციენტების მდგომარეობა საშუალო სიმძიმის და დამაკმაყოფილებელია ძირითადად, უნდა აღენიშნოს, არ ყავს მართვიცუნთქვაზე არც ერთი COVID ინფიცირებული პაციენტი, თუმცა არის სერიოზული პნევმონიით მიმდინარე პროცესების მქონე რამოდენიმე პაციენტი და მათ განსაკუთრებული ინტენსიური თერაპია ჭირდებათ. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელია. გუშინ გაეწერა 3 პაციენტი გაჯანმრთელებული ჩვენგან, დღეს ველოდებით ერთი პაციენტის დადასტურებას. 4 საათზე გვექნება პასუხები რეტესტირების
და 24-სათიან რეჟიმში ტესტირების და ისიც დატოვებს კლინიკას თუ ნეგატიური მოვა პასუხი მეორე ტესტირების. დღეს ვიწყებთ ჟურნალისტების გატესტვას, სწრაფი ტესტია ეს მართალია, მაგრამ ყველა საერთო შემთხვევაში მე უკვე გადავალთ PCR ტესტებზე ჟურნალისტებთან დამამართებაში. ასეთი ჯგუფები განისაზღვრება, მიზნობრივი ჯგუფები, რა თქმა უნდა და მიზნობრივი ჯგუფებს ტესტირებას ჩაუტარდება. მათ შორის თქვა მოხუცთა სახლებში, ვინც ცხოვრობს დღეს იმ მოხუცების მიზნობრივი ტესტირება დაიწყება, რაც ასევე სწორედ მიმაჩნია და ძალიან კარგ ნაბიჯად. ინფიცირებული რჩება 91 პაციენტი, დღეს კლინიკიდან ეწერება 9 გამოჯამრთელებული COVID-ის გარეშე. პირველადად გაგზავნილი გვაქვს რამოდენიმე ტესტის პასუხი და ველოდებით განმეორებით, რაც შეეხება დღეს არსებულ კლინიკას მდგომარეობას, მინდა გითხრათ, რომ დადებითი დინამიკა იმ სიტუაციით, რომ უარყოფითი კლინიკა არც ერთ პაციენტთან არ ვლინდება. რეანიმაციის პაციენტები თვითონ მყავდა 8, აქედან მყავს 6 ფილტვის ხელოვანი ვენტილაციაზე, 2 სპონტანურ სუნთქვაზეა. მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე რჩება სტაბილური. ყველა მათგანი უარყოფითი კლინიკის გარეშეა. ზოგიერთ მათგანთან გამოხატულია დადებითი დინამიკა, ეს იმის გამოვლინდება, რომ გამარტივებულია ფილტვის ხელოვანი ვენტილაცია და მზადდებიან ფილტვის ხელოვანი ვენტილაციის მოხსნისათვის. ერთი პაციენტი მივიღეთ ახალი საეჭვო შემთხვევას საქართველოს მოქალაქეს სხვა ქვეყნიდან ამ ეტაპამდე მისი მდგომარეობა არის სტაბილური, ველოდებით COVID-19-ის პასუხს და იმის მიხედვით გადაწყდება ყველაფერი. COVID-19-ით ინფიცირებული 6 ახალი პაციენტიდან ერთი თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში მკურნალობს. მარინა ეზუგბაიას ცნობით, ის ბოლნისის კლასტერიდან არის და მისი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. 4 ინფიცირებული ვახტანგ ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში მოათავსეს, იქ სულ 59 COVID ინფიცირებული ჰყავთ. პირველად არის, როდესაც გამოჯამრთელებულებსა და დადასტურებულებს შორის ასეთი დიდი სხვაობაა და ძალიან სასიამოვნოა, რომ გამოჯამრთელებულები ეს რაოდენობა მეტია. ჩვენ ცენტრში არის ახლა 42 დადასტურებული COVID-19, გამოჯამრთელებულები უკვე 63-ია ჩვენთან. გუშინ 3 პაციენტთან მივიღეთ განმეორებით უარყოფითი ტესტი და 3-იან დატოვა კლინიკა. 63 და ამ ეტაპზე 42 პაციენტი მკურნალობს. მათი უმეტესობის მდგომარეობა საშუალო და მსუბუქია. მხოლოდ ამ ეტაპზე 3 პაციენტი განიხილება როგორც მძიმე პნევმონიით დაავადებული. 6-დან 1 არის თეთრი წყაროს შემთხვევა, 3 საკარანტინე სივრციდან და ეს 1 ახალი ჩვენთან მოთავსდა, ეს არის ბოლნისის კლასტერიდან და 2 წყარო არის დაუდგენელი და გრძელდება ახლა ამ წყაროს მოძიება. COVID-19-ის დადასტურებული დიაგნოზით არის 59. გუშინ 1 პაციენტი გამოჯანმრთელდა და გაეწერა, დაგვემატა 4 ახალი პაციენტი. გამოჯანმრთელებული პაციენტი არის 18 წლამდე ასაკის მოზარდი. ამჯერად 18 წლამდე ასაკის მოზარდი ყავს 10. 3-ია ასაკობრივი მაღალი რისკის ჯგუფიდან, 1 პაციენტია მძიმე, 11 პაციენტი რჩება საყურანთან. დედა და შვილია 2 აქედან ახალი კლასტერიდან. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი. დედა მკურნალობდა და ბავშვს რომ დაუდასტურდა, შემოვიდა ჩვენს კლინიკაში და მოხდა დედაშვილის ერთად მოთავსება უკვე ჩვენს კლინიკაში. ქუთაისის მერიასთან დილიდან რიგებია. მოქალაქეები მუნიციპალური ორგანოსგან საშვის მიღებას ელიან. ახლა ადგილზე უკვე დადგეს ბარიერები, რათა რიგში სოციალური დისტანცია დაიცვან, თუმცა იქამდე მსურველთა რაოდენობის გამო წესები ირღვეოდა, რაც დამატებით იწვევდა მისული მოქალაქეების უკმაყოფილებას. მერიასთან მისული ადგილობრივების ნაწილი წუხს, რომ შესაძლოა დღის ბოლომდე ვერ მოასწროს აუცილებელი დოკუმენტების მიღება, თუმცა მერია მიმართავს მოსახლეობას, რომ ყველას მოთხოვნა სამუშაო საათების ამოწურვამდე დააკმაყოფილებენ. ცნობისათვის ქუთაისი იმ 4 ჩაკეტილ ქალაქს შორისაა, რომლის ყველა შესასვლელში ბლოკპოსტები არის განთავსებული. მოქალაქეებს სხვადასხვა აუცილებელი საჭიროებისათვის, მათ შორის სოფლის მეურნეობის სამუშაოებისათვის საშვები ესაჭიროება. ყველაფერი დარღვეულია აქ, ასეთი ახლოს იმჭიდროვე, არ ჯობია ხალხი გავიდეს, ქალაქგარეთ იმუშაოს. აქ სოფლის მეურნეობა, ყოველ დღე მისახედი როა ისეთი საქმეები მაქვს. პლუს ამას ავადმყოფი დედასთან წამალი მისატანი. არ მაქვს ერთდროულად საყიდელი ფული ყოველ 3 დღეში, 2 დღეში მიწევს ჩასვლა და ასეთი დაბრკოლება. ახლა სახლშიც პრობლემა, ავადმყოფი ერთი სახლში მყავს აკეთ. ყოველ დღე მივდიოდი დილით საღამოს ბრუნდები 10 კილომეტრია მოცილებული ქუთაისიდან ეს სოფელი და ახლა ასეთი დაბრკოლება არის ჩემთვის არ ვიცი, ისი ტოლფა
თვასი. ქუთაისელი ვარ და გუშინ ჩამოვასწარი, მაგრამ მანქანა გამიფუშტა ყავს დატოვებული გზაში, ასე ვთქვათ, ხარაგაულის რაიონში სოფელი მაქვს იქ და ამის გულისთვის დავრეკე გუშინ 140 და მითხეს მერიაში მოაგვარე მაგ საქმე. დროებით საშ მოგცემ რეგიონი. აქ ახლა იმარი ამბავია დილას მოვედი და 196 მეტე ვარ და სავარაუდოდ დღეს მაინც არ მომიწევს. ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია ყველა იმ საშუალებას გაცემს კანონის შესაბამისად, რომელიც დასაშვებია ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ. 10 თანამშრომელი ემსახურება აღნიშნულ ნებართვების გაცემას და უმოკლეს ვადაში მოხდება. რა თქმა უნდა, იმ ხალხს, ვისაც საჭიროება აქვს ხვალ დილისთვის, რომ გავიდეს ქალაქიდან, იმ წესის შესაბამისად, რომელიც მთავრობის მიერ არის დადგენილი, ანუ დილის საათებში გასვლა და საღამოს საათებში შემოსვლა, ყველა მოქალაქე დაკმაყოფილდება. ქარხნის ყოფილი მუშა დღეს მსოფლიოში ყველაზე გულუხვი დონორია COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, ამ სათაურით სტატიას ტელეგრაფი აქვეყნებს. გამოცემის თანახმად, მიუხედავად მსოფლიო ზოგიერთი ფილანტროპის მიერ 6 და 7 ნიშნა შეწირულობისა, სულ მოსახლეზე და ანგარიშებით ყველაზე მსხვილი წვლილის შემტანი არის ქართველი ბიზნესმენი და ყოფილი პრემიერი. სტატიის ავტორი კამილა ტომინა იმ კითხვას აცნობს ბიძინა ივანიშვილს და აღნიშნავს, რომ 64 წლის მაგნატმა, რომლის ქონება საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის მე-13-ს შეადგენს, 30 მილიონი დოლარის ოდენობის შეწირულობა გაიღო, რაც სულ მოსახლეზე $7.5 შეადგენს. ხსენებულ სიაში მეორე ადგილზე ავსტრალიელი ბიზნესმენი ენდრიუ ფორესტი, მეცახელად თვიგი, რომელმაც გაიღო 25.5 მილიონი. შემდეგ მოდის Twitter-ის დამფუძნებელი ჯეკ დორსი, რომლის $1 მილიარდი ოდენობის შენატანი ამერიკის შეერთებული შტატების სულ მოსახლეზე $3. ამ წუთებში ჯანდაცვის მინისტრი COVID-19-ის შედეგად მიყენებული ზიანის შემსუბუქების სახელმწიფო პროგრამის პრეზენტაციას მართავს. ეკატერინე ტიკარაძემ დეტალურად უნდა ისაუბროს კომპენსაციის გაცემის თემაზეც. პირდაპირ ეთერში ვთავთ პრეზენტაციას. და ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს პაკეტები ყოფილიყო მაქსიმალურად სამართლიანი იმისათვის, რომ ჩვენს არც ერთ მოქალაქეს არ გაჩნდოდა უსამართლობის შეგრძნება და ჩვენც გქონოდა საშუალება იმისთვის, რომ ხელმისაწვდომი გაგვეხადა ეს მიზნობრივი დახმარებები ყველა ჩვენი მოქალაქისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიაზრებთ, რომ შეიძლება იყოს ეტაპობრივად გარკვეული ხარვეზები, მაგრამ აქვე გვპირდებით, რომ ნებისმიერი ხარვეზი იქნება უმოკლეს დროში გამოსწორებული და ჩვენ ერთობლივად ჩვენს კომისიასთან ერთად, რომელიც დეტალურად მოახდენს დოკუმენტაციის განხილვას, შევეცდებით, რომ უმოკლეს დროში ხელმისაწვდომი გახდეს ყველა დახმარება ჩვენი მოქალაქეებისთვის. ასევე მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, რომ ჯანმრთელობის დაცვას და ჯანდაცვის სექტორის გაძლიერებას და განვითარებას მოხმარდება $350 მილიონი, რაც არის ნამდვილად უპრეცედენტო თანხა და ეს მნიშვნელოვნად კარგ ეფექტს იქონიებს ჩვენი სისტემის განვითარებაზე, ხოლო სოციალური დახმარებებისთვის და მიზნობრივი პაკეტებისთვის ჩვენ გვაქვს გამოყოფილი $1 მილიარდზე მეტი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ყოველივე ამით მინიმალურად მაინც შევძლებთ დავეხმაროთ ჩვენს მოქალაქეებს. ეხლა კი მე ვთხოვ ჩემს მოადგილეს ქალბატონ თამილა ბარკალაიას დეტალურად გვიჩვენოს ის პრეზენტაცია და გახადოს ის საჯარო ჩვენი მოქალაქეებისთვის და ამით დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ქალბატონო ეკა. მოგესალმებით და მე შევეცდები ძალიან მოკლედ, თუმცა ლაკონურად ავხსნა თუ რა ტიპის დახმარებები არის ჩვენი მოქალაქეებისათვის უახლოეს მომავალში დაგეგმილი, რა პროცედურები არის გასავლელი იმისათვის, რომ მათ ეს დახმარება მიიღონ და იმისათვის, რომ უმოკლეს ვადაში ჩვენ შევძლოთ იმ ეკონომიკური სიდუხჭირის პრევენცია, რომელსაც დღეს განიცდის ჩვენი მოსახლეობა პანდემიის გამო და პანდემიის მძიმე შედეგების გამო. მოგეხსენებათ, როგორც დაანონსებული იყო ბატონი პრემიერის მიერ, ჩვენი სამინისტრო აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ რამოდენიმე მიზნობრივ ჯგუფს დავეხმაროთ. პირველ რიგში ეს არის სოციალურად დაუცველი ადამიანები და ის ადამიანები, რომლებიც რეგისტრირებულები არიან სოციალურთა დაუცველთა ბაზაში და ის ადამიანები, რომლებსაც ქულა აქვს 65,000-დან 100,000-ის ჩათვლით. ესეთი ოჯახები ამ ეტაპზე იღებენ მხოლოდ $50 დანამატ ბავშვის ბენეფიტს, თუმცა ამ მოკლევადიან ჭრილში 6 თვის განმავლობაში აღნიშნული ოჯახები მიიღებენ დახმარებას. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიც მიიღებენ დახმარებას სახელმწიფოდან 6 თვის განმავლობაში.
სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომლებთაც ყავს 3 ან მეტი შვილი და შესაბამისად მათი ეკონომიკური საჭიროება არის ძალიან მაღალი და მათი ქულა არის 100,000 ან ნაკლები ჩვენ სოციალურად დაუცველთა ბაზაში, ისინიც მიიღებენ დახმარებას და დაქირავებული პირები, ანუ ფორმალურად დასაქმებული ადამიანები, რომლებსაც ეკონომიკური კრიზისის გამო შეუწყდათ ხელფასი და არიან ანუ ხელფასო შვებულებაში, ან გათავისუფლებულები არიან სამსახურიდან, ასევე არიან ჩვენი პოტენციური ბენეფიციარები. თვითდასაქმებულები და თვითდასაქმებულებთან დაკავშირებით დეტალურად მოგახსენებ ცოტა ხანში რა დახმარებები იქნება თვითდასაქმებულებზე და რა პროცედურები იქნება თვითდასაქმებულებზე, იმიტომ ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მეტი კითხვები როგორც წესი ამ ჯგუფთან დაკავშირებით არის. რაც შეეხება სოციალურად დაუცველებს, როგორც მოგახსენეთ, ამ ეტაპზე 70,000 ოჯახი, ანუ 190,000 პირი არის, რომელსაც აქვს ქულა მინიჭებული 65,000-დან 100,000-ის ჩათვლით და ისინი არ არიან მიღებები სოციალური დახმარებისა, იმიტომ რომ ჩვენი სოციალური დახმარება, მიზნობრივი სოციალური დახმარების მიღებები არიან 0-დან 65,000-მდე ქულის მქონე ადამიანები. შესაბამისად, ამ ეტაპზე 6 თვის განმავლობაში სოციალურად დაუცველები მიიღებენ აი შემდეგი სახის დახმარებებს. ერთსულიან ოჯახზე 70 ლარის ოდენობით, ორსულიანზე 90 ლარის ოდენობით და სამსულიანზე 105 და მერე მიდის ზრდა, როგორც მოგეხსენებათ და 6 თვის განმავლობაში საშუალოდ 600 ლარი თითოეულ ოჯახზე იქნება გამოყოფილი, თუმცა უმრავლესობა ოჯახებზე გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე 600 ლარი არის. ამ ადამიანებს და ამ ბენეფიციარებს არავითარი დამატებითი საბუთების წარდგენა არ ჭირდებათ, მათ არავითარი დამატებითი დასაბუთებები არ ჭირდებათ, მათ დაერიცხებათ აღნიშნული დანამატი იმ სოციალურ დახმარებასთან ერთად და იმ სოციალურ განაცემებთან ერთად, რომელსაც ისინი იღებენ. ეს ბავშვის ბენეფიტები არის 65,000-დან 100,000-მდე ქულის მქონე ბენეფიციარების შემთხვევაში. ასევე სოციალურად დაუცველი ოჯახები 100,000 ქულა და ნაკლები, რომლებსაც ყავს 3 და მეტი ბავშვი. ასეთი ოჯახი ამ ეტაპზე დაიდენტიფიცირებული არის 21,000 და აღნიშნულ ოჯახებსაც არ დაჭირდებათ არავითარი დამატებითი საბუთების წარდგენა, ვინაიდან ისინი ავტომატურად დაკვალიფიცირებულები არიან და ისინი ავტომატურად მიიღებენ აღნიშნულ დახმარებებს 6 თვის განმავლობაში 100 ლარის ოდენობით თითოეულ ოჯახზე. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ბავშვები ამ შემთხვევაშიც უკვე დაიდენტიფიცირებული არის ბენეფიციარები, ეს არის 40,000 დაახლოებით 40,000 პირი, რომელსაც ასევე არ დაჭირდებათ არავითარი დამატებითი საბუთების წარდგენა, ავტომატურად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსიასთან ერთად მათ დაერიცხებათ დანამატი თვეში 100 ლარის ოდენობით 6 თვის განმავლობაში, ანუ ჯამში 600 ლარი. დაქირავებით დასაქმებული ადამიანები, რომლებთაც აღარ ერიცხებათ ხელფასი, ან არიან უხელფასო შვებულებაში გაშვებულები, ან არიან გათავისუფლებულები სამსახურიდან, ამ შემთხვევაში მიიღებენ თვეში 200 ლარის ოდენობით დახმარებას 6 თვის განმავლობაში 1200 ლარს. აღნიშნული სიები იქნება წარმოებული შემოსავლების სამსახურის მიერ, რომელიც ჩვენს დასაქმების სააგენტოს წარუდგენს ამ სიებს და აღნიშნულ პირებს, ანუ ოფიციალურად დაქირავებით მომუშავე ადამიანებს, რომლებიც ფორმალურ დასაქმებას ეწეოდნენ, მათ არ დაჭირდებათ არავითარი დამატებითი საბუთების წარდგენა და დამატებითი რეგისტრაციები, მათი დამსაქმებელი ისევე როგორც მანამდე აკეთებდა ყოველთვიურად ანგარიშგებას, გააკეთებს ანგარიშგებას შემოსავლების სამსახურში, მიაწოდებს ინფორმაციას ამ ადამიანების გათავისუფლებული ადამიანების შესახებ და ავტომატურად მოხდება გადარიცხვები მათ ანგარიშებზე. თვითდასაქმებულების შემთხვევაში არის ორი კატეგორიის ბენეფიციარები. არიან თვითდასაქმებულები, რომლებიც რეგისტრირებულები არიან შემოსავლის სამსახურის ვებგვერდზე. ეს არის ინდივიდუალური მეწარმეები, მცირე მეწარმეები, მიკრომეწარმეები, ფიქსირებული გადასახადის გადამხდელები, რომლებიც უკვე დაიდენტიფიცირებული ყავს სახელმწიფოს და ესეთი ადამიანების რაოდენობა ამ ეტაპზე არის 150,000 დაახლოებით. ამ ადამიანებს ასევე დაეგზავნებათ თვითონ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე ინფორმაცია, რომ ისინი არიან მიმღებები ამ დახმარებისა და შესაბამისად მათ არ მოუწევთ ეკონომიკური საქმიანობის დამადასტურებელი რაიმე ცნობის მოძიება და რაიმე ცნობის მოტანა, მათი მხრიდან საკმარისი იქნება მხოლოდ ანგარიშის ნორმის წარდგენა. რაც შეეხება მეორე კატეგორიას, ეს არის ფიზიკური პირები, რომლებიც ეწევიან და ეწეოდნენ ეკონომიკურ საქმიანობას პირველი კვარტლის განმავლობაში, თუმცა არ არიან რეგისტრირებულები შემოსავლის სამსახურში ან ნებისმიერ სხვა ფორმალური აღრიცხვა მათი არ არსებობს.
ამ შემთხვევაში მათ დასჭირდებათ დამატებითი საბუთის წარდგენა და მე მოგაწოდებთ ახლა ინფორმაციას რას. ამ თვითდასაქმებულებს ერთჯერადი 300 ლარის გადარიცხვა მოხდება დასაქმების სააგენტოს მიერ. როგორც მოგახსენებთ, პირველი კატეგორია, ანუ უკვე იდენტიფიცირებული თვითდასაქმებულების შემთხვევაში ძალიან მარტივი პროცედურა იქნება. 15 მაისს ჩვენს ვებგვერდზე, ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე გაიხსნება რეგისტრაციის პორტალი, რომელიც იმუშავებს და მედითი იქნება 1 აპრილამდე და აღნიშნული ადამიანები მხოლოდ ბანკის ანგარიშს ატვირთავენ, ვინაიდან ჩვენთვის უცნობი არის ამ ადამიანების ბანკის ანგარიში, მხოლოდ ბანკის ანგარიშის ნომრის ატვირთვის შემთხვევაში ისინი მიიღებენ დახმარებას 300 ლარის ოდენობით ერთჯერაც. რაც შეეხება თვითდასაქმებულებს, რომლებიც არ არიან რეგისტრირებულები. შესაბამისად, ამ ადამიანებს ასევე ჩვენი სამინისტროს ვებგვერდზე განთავსებული პორტალზე, რომელიც 15 მაისიდან ამოქმედდება, მოუწევთ ინფორმაციის განთავსება, პერსონალური ინფორმაციის განთავსება, პირადი ნომერი, საკუთარი სახელი და გვარი და ასევე რაიმე ტიპის დამადასტურებელი საბუთი, რომელიც მათ ეკონომიკურ საქმიანობას ან შემოსავალს პირველი კვარტლის განმავლობაში დასტურებს. ამ განცხადებების განხილვა მოხდება კომისიური წესით, სადაც ჩართული იქნება როგორც ფინანსთა სამინისტრო, ასევე ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები და კომისიური წესით იქნება თითოეული დოკუმენტის განხილვა და მაგის მიხედვით დახმარებების გადარიცხვა თითოეულ მოქალაქეზე უმოკლეს ვადაში. ეს არის ძალიან მოკლედ, რაც მე ამ ეტაპზე შემიძლია თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია. ჩვენ მზათა ვართ ნებისმიერი კითხვებისათვის, როგორც ჩვენი ცხელი ხაზის საშუალებით, ასევე მომავალში უკვე პორტალის საშუალებით, სადაც ისინი დეტალურად მიიღებენ ინფორმაციას, თუ რა ტიპის დოკუმენტები, როგორ შეიძლება მოიძიონ და როგორ გავამარტივოთ. თუმცა მინდა დავარწმუნოთ თითოეული ჩვენი მოქალაქე, რომ ეს პროცესი იქნება ძალიან გამარტივებული, მაქსიმალურად ლოიალური და ორიენტირებული მოქალაქის ინტერესზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე ახლა ვთხოვ ბატონ ბექა ფერაძეს, შრომის ინსპექციის დეპარტამენტის უფროსს, რომ მოგვაწოდოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას აკეთებს შრომის ინსპექცია, რომ დაეხმაროს ჩვენს დამსაქმებლებს იმისათვის, რომ მათ ჯანმრთელობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა გააკეთონ სამუშაო ადგილებზე. მადლობთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, ბატონო მინისტრო. პირდაპირ ეთერში ადევნებდით თვალს ჯანდაცვის სამინისტროს პრეზენტაციას, სადაც წარადგინეს COVID-19 შედეგად მიყენებული ზიანის შემსუბუქების სახელმწიფო პროგრამა. განვაგრძობთ გამოშვებას, საგარეო საქმეთა სამინისტრო უცხოეთში მყოფ მოქალაქეებზე ინფორმაციას აქვეყნებს უწყების ცნობით დღის მდგომარეობით დიპლომატიური მისიები სხვადასხვა ქვეყანაში სულ 17,072 მოქალაქეს დაეხმარნენ. ამასთან სამშობლოში ამ დრომდე მთავრობასთან კოორდინირებით 8,563 ადამიანი დაბრუნდა. უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International-ი აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების შესახებ ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტში საუბარია საქართველოსაც. ტექსტში ჩამოთვლილია რიგი ნაბიჯები, რაც გადაიდგა, თუმცა აღნიშნულია, რომ გამოითქვა შეშფოთება, რომლის მიხედვით COVID-19-ის წინააღმდეგ მიმართული კონკრეტული ზომები გამოყენებულ იქნა დისკრიმინაციულად. აქ მაგალითად მოყვანილია განსხვავება რელიგიური დღესასწაულების აღნიშვნაში. ის, რომ მართლმადიდებელმა ეკლესიამ ათობით მორწმუნე მიიღო, მაშინ, როდესაც ყველა სხვა რელიგიურმა ჯგუფმა ნებაყოფლობით დახურა დაწესებულებები. ამასთან, როდესაც საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს ხელმძღვანელმა რამადანის დაწყების წას მეჩეთის გახსნა დაანონსა, 2 დღის შემდეგ ის დაკითხვაზე დაიბარეს. აქვე ორგანიზაცია მოწყვლადი ჯგუფებისათვის გამოყოფილ დახმარებაზეც ამახვილებს ყურადღებას. საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის 50 საბაზისო პუნქტით შემცირების გადაწყვეტილება მიიღო და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8,9%-ით განისაზღვრა. კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ონლაინ კონფერენციის დროს განაცხადა, რომ კორონავირუსის პანდემიის და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრი ვარდნის ფონზე მსოფლიოში შექმნილი ეკონომიკური გაურკვევლობა კვლავ გრძელდება. საქართველოში წლიურმა ინფლაციამ კი მარტში 6,1% შეადგინა. საქართველოს ეროვნული ბანკის პროგნოზით ინფლაცია დროებითი ფაქტორების გამო რამდენიმე თვის განმავლობაში მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდება და მიზნობრივ მაჩვენებლებს ის 2021 წლის პირველ ნახევარში დაუახლოვდება. კორონავირუსის პანდემიისა და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრი ვარდნის ფონზე მსოფლიოში შექმნილი ეკონომიკური გაურკვევლობა კვლავ გრძელდება. საქართველოში წლიურმა ინფლაციამ მარტში 6,1% შეადგინა.
ეროვნული ბანკის პროგნოზით ინფლაცია დროებითი ფაქტორების გამო რამდენიმე თვის განმავლობაში მაღალ მაჩვენებელზე შენარჩუნდება. შემდეგ ეტაპობრივად შემცირდება და 2021 წლის პირველ ნახევარში მიზნობრივ დონეს დაუახლოვდება. პანდემიის ფონზე ლოგისტიკური შეზღუდვებით გამოწვეული მიწოდების ფაქტორები მიმდინარე თვეებში ინფლაციის შემცირებას დააყოვნებს. თუმცა საგარეო და შიდა მოთხოვნის მკვეთრი კლება წლის განმავლობაში ინფლაციაზე დაღმავალ ზეწოლას შექმნის. დღის ხვაბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგვალოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. სოფლიოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა 3.147.000 აჭარბებს, გარდაცვლილია 218.000-ზე მეტი და გამოჯანმრთელებულია 962.000-მდე პაციენტი. პანდემიის პირობებში რიგ სახელმწიფოებში შეზღუდვების ეტაპობრივ შერბილებას შეუდგნენ, მიკრობიოლოგები კი ვაქცინაზე ინტენსიურად მუშაობენ. ისრაელში, სადაც COVID-19-ით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 15.000 აღემატება, ხოლო გარდაცვლილია 212 პაციენტი, დამოუკიდებლობის დღე კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული მკაცრი შეზღუდვების ფონზე აღინიშნა. საავიაციო შოუს მოსახლეობა ძირითადად ტელევიზიით ადევნებდა თვალს. ქუჩებში გადაადგილებას პოლიცია მკაცრად აკონტროლებდა. მერილენდის შტატში კი სამედიცინო პირბადეებით, დამცავი აღჭურვილობითა და ფარებით დატვირთული თურქული სამხედრო თვითმფრინავი დაეშვა. COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლოა აუცილებელი სამედიცინო ინვენტარი შეერთებულ შტატებს ოფიციალურმა ანკარამ გაუგზავნა. იმედი გვაქვს ეს დახმარება ამერიკელი მედიკოსების უდიდეს ტვირთს შეამსუბუქებს. ისინი დღე და ღამე მუშაობენ საკუთარი სიცოცხლის ფასად. ჩვენ მტკიცედ გვწამს, რომ გლობალური სოლიდარობა პანდემიასთან ბრძოლაში წარმატების გასაღებია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ინფიცირებულთა რაოდენობა 1.035.000 აღემატება. COVID-19-ით გარდაცვლულთა რიცხვი კი 60.000 აღწევს. ქვეყანაში კორონავირუსის უკვე 6 მილიონამდე ტესტია ჩატარებული. თეთრი სახლის ლიდერი აცხადებს, რომ შტატებში კიდევ უფრო მასობრივი ტესტირება იგეგმება. კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები საბოლოოდ ნულზე დავა. უნდა გესმოდეთ, რომ როცა საქმე შემთხვევების რაოდენობას ეხება, ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მეტი ტესტი კეთდება. რაც მეტი ტესტი კეთდება, მით მეტი შემთხვევა ფიქსირდება. სამომავლოდ ჩვენ კორონავირუსის ტესტის ჩატარებას საერთაშორისო ავიარეისებზეც გვეგმავთ. დღეიდან მილიონობით ადამიანისთვის ხელმისაწვდომი ხდება ტესტირება ინგლისშიც. გაერთიანებული სამეფოს მთავრობის გადაწყვეტილებით ყოველდღიურად ტესტი 100.000-მდე ადამიანს უნდა ჩაუტარდეს. ამასთან ტესტის ასაღებად გამოხატული სიმპტომები არ იქნება სავალდებულო. გაერთიანებულ სამეფოში ამ დროისთვის 160.000-ზე მეტი ინფიცირებულია. COVID-19-ით გარდაცვლულთა რაოდენობა კი 22.000 აღწევს. ევროპის ქვეყნების დიდი ნაწილი საყოველთაო კარანტინის ეტაპობრივ გაუქმებაზე მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ გერმანიაში COVID-19-ით გარდაცვლულთა რაოდენობა იზრდება. 23.600-მდე გაიზარდა ფატალური შემთხვევების რაოდენობა საფრანგეთშიც, თუმცა შეინიშნება მწვავე პაციენტების რაოდენობის კლება. საფრანგეთის საყოველთაო კარანტინის გაუქმებისთვის ემზადება, მაგრამ შეზღუდვების მოხსნის შემდეგაც სკოლებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარება სავალდებულო იქნება. COVID-19-ით გამოწვეულ პანიკას კი ირანში ალკოჰოლური ინტოქსიკაციით გარდაცვლულთა მზარდი მაჩვენებელიც ემატება. ოფიციალური ცნობით თებერვლიდან აპრილის დასაწყისამდე ისლამურ რესპუბლიკაში 720-ზე მეტი ადამიანი შეეწირა COVID-19-ის პრევენციისთვის ალკოჰოლის გადაჭარბებული დოზის მიღებას. ინტენსიური მუშაობა გრძელდება ვაქცინებზეც. რამდენიმე ექსპერიმენტულ ვაქცინა შტატებში, ჩინეთსა და ბრიტანეთში ტესტავენ. ჩინეთში უკვე მეოთხე ვაქცინის კლინიკური ცდები დაიწყეს. მკვლევარები აცხადებენ, რომ ვაქცინის კვლევასა და შემუშავებას როგორც წესი წლები სჭირდება. თუმცა ჩინეთში 24 საათიანი მორიგეობის რეჟიმში მუშაობენ და ცდილობენ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა, რაც შეიძლება სწრაფად იყოს ხელმისაწვდომი. როგორ დაიხარჯება მთავრობის მიერ მოზიდული 3.5 მილიონი თემაზე ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ისაუბრა და განმარტა, რომ თანხა მოხმარდება მოსახლეობის იმ პრობლემებს, რაც პანდემიის გამო წარმოიშვა, ასევე ეკონომიკის სტიმულირებას. ირაკლი კობახიძის თქმით, თითოეული პუნქტი არის მიზნობრივად გაწერილი, მან ოპოზიციის კრიტიკასაც უპასუხა.
გახსოვთ თქვენ 2008 წელს ომის შემდეგ მათ შორის მსოფლიო კრიზისის გამო შეიქმნა უამრავი პრობლემები შეიქმნა ჩვენს მოქალაქეებს, ეკონომიკურ სუბიექტებს და ბუნებრივია ჩვენი მოქალაქეები და ეკონომიკური სუბიექტები საჭიროებდნენ სათანადო დახმარებას და მხარდაჭერას სახელმწიფოს მხრიდან. რაც ციფრებშიც აისახა სახელმწიფოს მხარდაჭერა, ის იყო ზუსტად 0 ლარი. უამრავი მშენებლობა იყო მაშინ გაჩერებული წლების განმავლობაში, ვერ ასრულებდნენ მშენებლები სამშენებლო ობიექტებს, იყო უამრავი ობიექტი, სასტუმრო, ტურისტული ობიექტი ასევე გაჩერებული და გაკოტრებული და თქვენ გახსოვთ მაგალითად იგივე ქობულეთის პრობლემა, უამრავი ადამიანი იყო, რომლებსაც ჰქონდათ ცეცხლები გამოტანილი ბანკებიდან და წლების განმავლობაში ვერ ახერხებდნენ ამ ცეცხლების დაფარვას, იმის გამო სწორედ რომ სახელმწიფო მათ ხელი არ გაუმართა. საქართველოს პრეზიდენტი განცხადებას ავრცელებს, სადაც ვკითხულობთ, რომ მიუღებელი და ყოვლად გაუგებარია უკრაინის ხელისუფლებაში სააკაშვილის ნებისმიერ საჯარო პოზიციაზე შერჩევა. სალომე ზურაბიშვილის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო და უკრაინა მჭიდრო სტრატეგიული პარტნიორები არიან, პარტნიორი ქვეყანა მაღალ პოლიტიკურ თანამდებობაზე განიხილავს კანდიდატურას, რომელიც საქართველოს სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ დამნაშავედ არის ცნობილი. ამან კი პრეზიდენტის განმარტებით გამოიწვია საქართველოს ხელისუფლების და საზოგადოების საფუძვლიანი შეშფოთება. როგორც სახელმწიფოს მეთაური კარგად ვაცნობიერებ იმას, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში მიუღებელია სხვა სახელმწიფოს შიდა საქმეებსა და საკადრო პოლიტიკაში ჩარევა, თუმცა ასევე მიუღებელია და ყოვლად გაუგებარია უკრაინის ხელისუფლებაში იმ ადამიანის ნებისმიერ საჯარო პოზიციაზე შერჩევა, რომლის დანაშაულებრივი ქმედებები ფიგურირებს არა მხოლოდ ქართული მართლმსაჯულების განაჩენში, არამედ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს შესაბამის ვერდიქტში. აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ ის მძიმე კორუფციულ დანაშაულებებში აბრალდებული დღეს შექმნილ ვითარებას განიცდის ყველა, ვინც ჩვენი ქვეყნების ისტორიასა და ერთად გავლილ უმძიმეს გზას პატივს სცემს და ვისაც აღელვებს ჩვენი სტრატეგიული მეგობრობის მომავალი. მათ შორის ვარ პირადად მე, საქართველოს პრეზიდენტი და ჩემთან ერთად არის საზოგადოების უმრავლესობა. მოვლენების ასე განვითარება კი მხოლოდ მათ შეიძლება სურდეთ, ვისაც საქართველოსა და უკრაინის ურყევ მეგობრობაში ზარის გაჩენა აწყობთ. პირადად მე არც მინდა ვიფიქრო, რომ ასეთი ვარიანტი დასაშვებია. ვერც წარმომიდგენია, რომელი ერთი ადამიანი შეიძლება იყოს იმდენად მნიშვნელოვანი, რომ უკრაინას უღირდეს, მის გამო სასწორზე დადოს ჩვენს სახელმწიფოთა შორის ხანგრძლივი ურთიერთობა და უგულებელყოს ჩვენი ინსტიტუტები და შეურაცხყოს ჩვენი საზოგადოება. უკრაინაში მიხეილ სააკაშვილის ვიცე-პრემიერად შესაძლო დანიშვნის საკითხის შეაფასეს გადაცემა ღია ეთერშიც. იუსტიციის მინისტრის განცხადებით ეს ქართველი ხალხის შეურაცხყოფა იქნება. თემაზე ისაუბრა უკრაინის უმაღლესი რადის ფრაქცია ევროპული სოლიდარობის თანათავმჯდომარემაც, რომელმაც აღნიშნა, რომ საქართველოს ექს-პრეზიდენტს უკრაინის საკანონმდებლო ორგანოს მხარდაჭერა არ აქვს. სადაც არ უნდა იყოს დანაშაული ჩადენილი, რომელიც დამტკიცებულია არაერთი ინსტანციის სასამართლოს მიერ, ელემენტარულია, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოს სურდეს არა ასეთი წარსულის ადამიანები, არამედ ისინი, ვინც მართლაც რეფორმატორები არიან. სააკაშვილის ამ თანამდებობაზე აღმოჩენა, რა თქმა უნდა, არის ქართველი ხალხის და პირველ რიგში მის მიერ გაუბედურებული ქართველი ადამიანებისა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების შეურაცხყოფა, მაგრამ ასევე შეურაცხმყოფელი იქნებოდა, ჩემი აზრით, ეს დანიშვნა უკრაინელი ხალხისთვის. სააკაშვილი არის რუსული პროექტი, ეს არის პუტინის პროექტი, ერთადერთი ქვეყანა, რომელიც დაინტერესებული არის დესტაბილიზაციაში უკრაინის და საქართველოსი, არის რუსეთი. მეტი ესეთი ქვეყანა მსოფლიოში არ არსებობს. მუდმივი დესტაბილიზაციის წყარო, როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში არის სააკაშვილი. შემდგომი სხდომა პარლამენტისა უახლესი დაგეგმილია ხუთშაბათისთვის ამ კვირაში და ჩემი ინფორმაციის თანახმად განრიგი პუნქტების ნუსხაში არ არის მოცემული საკითხის ბატონის სააკაშვილის საკითხის განხილვა არ არის გათვალისწინებული, რადგანაც უკრაინული პარლამენტი მის მიმართ უარყოფითად არის განწყობილი. არ მინდა ვისაუბროს სხვა ფრაქციებზე, მაგრამ რაც შეეხება ევროპული სოლიდარობის ფრაქციას, ძალიან კარგად გვახსოვს მოგეხსენებათ, რომ ბატონმა სააკაშვილმა გაარღვია უკრაინის საზღვარი და მის თვალწინ ურტყამდნენ უკრაინელ მესაზღვრეებს და იცით უკრაინელებისთვის და ქართველებისთვის სახელმწიფო საზღვარი ისეთივე სიმბოლო არის, როგორც სახელმწიფო დროშა ან სახელმწიფო ჰიმნი და გარდა ამისა ძალიან კარგად გვახსოვს ცნობილი საუბარი, არ ვიცი მოგეხსენებათ თუ არა საქართველოს ამის შესახებ ხალხს მოხსენება თუ არა, უკრაინის პარლამენტში დიდი ხნის წინ
ნაჩვენები იქნა აშკარა მტკიცებულებები იმისა, რომ ბატონ სააკაშვილს ჰქონდა პირდაპირი მოლაპარაკებები იანუკოვიჩის პარტიასთან. იანუკოვიჩი კი გახლავთ ადამიანი, რომელიც ზანებითაც ხრეტდნენ კიევის ცენტრში ხალხს რევოლუციის, ღირსების რევოლუციის დროს. აჭარის უმაღლეს საბჭოში საგანგებო ბიუჯეტის განხილვა ხმაურის ფონზე გრძელდება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების დეპუტატები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. უკვე ცნობილია, რომ საფინანსო დოკუმენტს არ ექნება ოპოზიციის მხარდაჭერა. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადება, რომ წარდგენილი ბიუჯეტის პროექტი არ პასუხობს COVID-19 დაზარალებული მოქალაქეების საჭიროებებს. პროექტის მიხედვით კორონავირუსის კრიზისის დასაძლევად 20 მილიონი იხარჯება, 3 მილიონ ლარზე მეტი კი სარეზერვო ფონდში ჩაირიცხება. ჯანდაცვასთან ერთად პრიორიტეტი სოფლის მეურნეობა და განათლება. ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხი კითხვებზე, რომ მაგალითად რატო ვერ მიიღებს დაფინანსებას 200 ლარიანს, თუნდაც სოფლის მოსახლეობა ვერ მიიღებენ ადამიანები, რომლებიც იყვნენ დასაქმებული ტაქსზე, რომლებიც მუშაობდნენ მაგალითად თურქეთში, ჩაისკრებდნენ. ასევე ვერ მიიღეს დაფინანსება ისეთმა ოჯახებმა, რომლებიც ცენტრალიზებული ფორმით არ მოიხმარებენ ბუნებრივ აირს, მაგალითად და ეგრეთ წოდებულ ბალონებს მოიხმარებენ. აი ამ ოჯახებმა ვერ მიიღეს კომუნალური დაფინანსება და ჩვენ ვითხოვდით სწორედ, რომ აი ეს დაფინანსება გაცემულიყო აჭარის ბიუჯეტიდან. სექტემბრის თვეში მიღებულ დოკუმენტზე მთხოვენ რატო არ გეწერა COVID-19 საკითხები და ამას ვეძახიან დემაგოგიას. რაც შეეხება საკითხებს, რომლებიც იყო დასმული. თვითდასაქმებულების ნაწილში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზად ვართ ამაზეც ვისაუბროთ, ოღონდ არა ზედაპირულად და უბრალოდ საკითხის დაყენებით, არამედ ბიუჯეტი არის ციფრები, ხო? და ეს ციფრები ხაერიდან არ მოდის. ამ ციფრებს მარტო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და მრობა არ ადგენს. ამ პროცესში ჩართულია მსოფლიო ბანკი, რომელიც იძახის, რომ იცით რა, ძალიან კარგად აკეთებთ ამას დღესდღეობით. ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ დღეს წარმოვადგინეთ, ემსახურება პანდემიის გავრცელების, პანდემიის არსებობისას გასატარებელ ღონისძიებებს. ამ თვალსაზრისით უმთავრესია, რომ მაქსიმალურად მოხდეს ჩვენი თანამოქალაქების ჯანმრთელობის შენარჩუნება და მაქსიმალურად ის თანხები, რაც გამოყოფილია როგორც ტურიზმის დეპარტამენტის ბიუჯეტის შესაბამისად, აგრეთვე ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისად, ყველა ეს თანხები ხმარდება სწორედ აი ამ ამოცანას. გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე, ამ სლოგანით აქცია ამჯერად სამცხე ჯავახეთში მიმდინარეობს. ახალციხის საკრებულოს შენობაში ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაციის მხარდამჭერები, სამხარეო ადმინისტრაციის მერის და საკრებულოს თანამშრომლები შეიკრიბნენ. სულ სისხლი 50-მდე მსურველმა გაიღო. მსგავს ღონისძიებაში მონაწილეობა არის უმნიშვნელოვანესი განსაკუთრებით დღეს, როდესაც კორონავირუსის პანდემია. აღსანიშნავია, რომ ჩვენს რეგიონში უკვე თითქმის ყველა რაიონში ჩატარდა მსგავსი აქცია და გვაქვს მზაობა, რომ მომავალშიც მივიღოთ მონაწილეობა მსგავს ღონისძიებებში. რეგიონში ეს ღონისძიება ტარდება ყველა რეკომენდაციის დაცვით, დისტანციის დაცვით. ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდი ახალციხიდან უერთდებით ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივას. უანგაროდ უნდა გავიღოთ სისხლი იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლე. ფაქტიურად ყველაფერი მიმდინარეობს ზოგადი რეკომენდაციების შესაბამისად და ამასთანავე მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ ჩაერთონ აღნიშნულ აქციაში და მიიღონ მონაწილეობა. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციას აზერბაიჯანის ბიზნესმენთა ასოციაციამ ელჩ დურსუნ ჰასანოვის დახმარებით 200 სასურსათო პაკეტი გადასცა. რეგიონის მასშტაბით დღეიდან დაიწყება დარიგება სამომხმარებლო კალათების და ის სხვადასხვა სოციალურ ჯგუფს, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, მრავალშვილიან და გაჭირვებულ ოჯახებს გადაეცემათ. აზერბაიჯანის საელჩოს დახმარებით აზერბაიჯანის ბიზნესმენთა ასოციაციამ კახეთის გარდა სამომხმარებლო კალათები საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტებსაც გადასცა. ეს ტვირთი არის კვების პროდუქტები, არა მალტუჭებადი პროდუქტები, რომელიც გადაეცემა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ყველაზე უფრო მოწყვლად ჯგუფებს. მოსახლეობის ეთნიკური შემადგენლობას არა აქვს მნიშვნელობა, იქნებია როგორც ქართველი ეროვნების, ასევე აზერბაიჯანელი ეროვნების მოსახლეობა. ანუ ტვირთი განკუთვნილი არის მოწყვლადი ჯგუფებისათვის. ჩვენ ახლა კახეთში ვიმყოფებით, სადაც 200 ცალი სასურსათო კალათა ჩამოვიტანეთ. ეს ტვირთი სოციალურად დაუცველ ოჯახებზე გადანაწილდება. კორონავირუსის გამო ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ, ვინაიდან ჩვენ მეგობრები ვართ. ჩვენი ტკივილი თქვენი ტკივილია და პირიქით.
კახეთში სასტუმრო ლოპოტაში მოწყობილი საკარანტინო სივრცე დღეს 51 ადამიანმა დატოვა. მათ 14-დღიანი იზოლაციის პერიოდი დაუსრულდათ. თითოეულმა მათგანმა სამედიცინო შემოწმება გაიარა. მათი წასვლის შემდეგ საკარანტინო ზონის ტერიტორიაზე სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა. აღნიშნული ნაკადის ტრანსპორტირება ადგილობრივმა ხელისუფლებამ უზრუნველყოს. კარანტინში მყოფთა გამგზავრებას კახეთში სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი ქადაგიშვილიც დაესწრო. ბოლო მონაცემებით ქვეყნის მასშტაბით კარანტინის რეჟიმში 5143-ზე მეტი ადამიანი იმყოფება, რომლებიც 83 სასტუმროში არსებულ საკარანტინო სივრცეებში არიან განთავსებული. карантинში მყოფი ერთი ჯგუფის სახლებში დაბრუნების პროცესი მიმდინარეობს, 51 ადამიანი ბრუნდება. უნდა ითქვას, რომ მთელი კახეთის მასშტაბით დაახლოებით ამჟამად 600-ზე მეტი ადამიანი იმყოფება карантинში და 1100-ზე მეტმა ადამიანმა დაასრულა каранტინი. მინდა გითხარით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ორი კვირა, იმიტომ რომ არ ვიცი, მე უკრაინიდან ჩამოვედი და არ ვიცოდი, ვისთან მქონდა კონტაქტი კონკრეტულად. გამიჭირდა იმ ხრივ აკ-ყოფნა, რომ მარტო ვიყავი და არავისთან კონტაქტი არ მქონდა ფიზიკურად, მაგრამ პირობებს რაც შეეხება, ძალიან კარგი პირობები იყო. მე ამით 16 საათამდე გემშვიდობებით, იქამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯეზე. დროებით.